დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე ჟურნალისტი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღეს ვსაუბრობთ კორონავირუსის ახალი შტამის ომიკრონის შესახებ. ზოგადად რა არის ომიკრონი, ის რითი განსხვავდება სხვა შტამებისგან, აქამდე არსებული შტამებისგან, რის შესახებაც ინფორმაცია გვაქვს, რა სიმპტომებით ხასიათება, როგორ ვლინდება, როგორ ხდება მკურნალობის პროცესი, ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ალერგოლოგი, იმუნოლოგი, მედიცინის დოქტორი ქეთევან ომიაძე. მოგესალმებით ქალბატონო ქეთევან, მადლობა გქეთით ამაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. ქალბატონო ქეთევან, აი თავდაპირველად რომ ახსნათ ზოგადად რა არის აი ომიკრონი და ამის შესახებ რომ ვისაუბროთ. ზოგადად უკვე ჩვენთვის ყველასთვის ცნობილია, რომ ვირუსებისთვის დამახასიათებელი არის ეგრეთ წოდებული გენეტიკური სახეცვლა, ახალი შტამების წარმოქმნა, რითიც ის ცდილობს თავი გადაირჩინოს, და სწორედ ერთ-ერთი ასეთი ახალი ვარიანტი, სახეცვლილი ვარიანტი, პირველი შტამისგან განსხვავებული, შემდეგი შტამებისგანაც განსხვავებული, არის ახალი ომიკრონი. ჩვენ ვიცით, მანამდე იყო ალფა პირველი შტამი, შემდეგ უკვე ამჯერად ამ ეტაპზე ჯერ კიდევ დომინანტური დელტა შტამი და ეხლა ომიკრონი, ახალი შტამი, რომელიც ახალ გარკვეულ საფრთხეებს გვიქადის, ასე ვთქვათ. თქვენ ჩამოთვალეთ სხვა შტამებით, რომელიც უკვე აქამდე ჩვენთვის კარგად ცნობილია, არა მარტო საქართველოში, ასევე მსოფლიოში, და რა მახასიათებლები აქვს ზოგადად ამ ომიკრონს და რით განსხვავდება ის სხვა ჩათქვენით უნდა ჩამოთვლილი შტამებისგან? როგორც აი გამოცდილებამ აჩვენა და ვიცით, რომ ყველა ახალი შტამი, მომდევნო შტამი, იგივე დელტა შტამიც ალფასგან განსხვავებით, მეტად გავრცელებადი იყო. ეს სიმპტომი, ეს მახასიათებელი აქვს ომიკრონსაც, ვრცელდება ძალიან სწრაფად, მაღალი რეპროდუქციული ინდექსით ხასიათდება, ანუ მრავლდება ძალიან სწრაფად. სწორედ ეს განაპირობებს მის ასეთ სწრაფ გავრცელებას და სავარაუდოდ ველით, რომ ის გახდება ძალიან მოკლე დროში დომინანტური შტამი და ჩაანაცვლებს დელტას. მნიშვნელოვანია ის, რომ ომიკრონისთვის, რაც აქამდე ახლა ინფორმაცია გვაქვს, ომიკრონისთვის დამახასიათებელი არის შედარებით მსუბუქი მიმდინარეობა დელტა შტამთან შედარებით, მიუხედავად მისი სწრაფი გავრცელების უნარისა, შედარებით მსუბუქი მიმდინარეობა და ნაკლები ლეტალური გამოსავალი. ეს ახლახანს დაიდო კვლევა, რომ ეს განპირობებულია შემდეგით: ომიკრონისთვის დამახასიათებელია დელტასთან შედარებით ბევრად მეტად გამრავლების უნარი ზედა სასუნთქ გზებში, სწორედ ეს განაპირობებს მის ადვილ და სწრაფ გავრცელებას, და დელტასთან შედარებით ბევრად ნაკლები გამრავლების უნარი ფილტვებში. სწორედ ეს განაპირობებს იმას, რომ შედარებით მსუბუქად მიმდინარეობს. ასე რომ კი, ახასიათებს, ვთქვათ, ძალიან სწრაფი გავრცელება, მაგრამ კარგი ის არის ამ ეტაპზე, რა ინფორმაციაც გვაქვს, რომ შედარებით მსუბუქად მიმდინარეობს. აი სიმპტომებთან დაკავშირებით უფრო სიმსავლად რა ვისაუბროთ, აი სიმპტომები რა არის, თუ არ იყო გამოკვეთილი, რა სიმპტომები ახასიათებს, ვთქვათ, სხვა შტამებისგან განსხვავებით? ძირითადად ეხლა ისევ რასაკვირველია, ეს არის კორონავირუსი, რესპირატორული ვირუსი, და რესპირატორული ინფექციისთვის დამახასიათებელი სიმპტომები აქვს ომიკრონსაც, მაგრამ აი წინ წამოიწია უფრო ისეთმა სიმპტომებმა, როგორიც არის ძლიერი დაღლილობის და სისუსტის, მოთენთილობის შეგრძნება, თავის და სხეულის კუნთების ტკივილი, ყელის ტკივილი, ტემპერატურა, არახასიათებს გემოსა და ყნოსვის დაკარგვა. აი უფრო ეს სიმპტომები არის
წინ წამოწეული ომიკრონით ინფიცირების შემთხვევაში. გამოკვეთილი თუ არის, აი ვინ შედიან უფრო მეტად რისკო ჯგუფებში, თქვა ამ ბავშვები ან მოხუცები, აი ასე თუ გამოიკვეთა ამ უახლო რისკო ჯგუფები რჩება ისევ იგივე, რაც სხვა შტამების შემთხვევაში. ეს ასეც არის სხვა ინფექციების შემთხვევაში, ანუ ასაკოვანი ადამიანები, ბავშვები, სხვადასხვა ქრონიკული დაავადების მქონე ადამიანები და რაც ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, ამ რისკ ჯგუფების კიდევ უფრო მეტად რისკს ზრდის არავაქცინირებული მასა აი ამ ჯგუფებში. ჩვენ საკმაოდ დაბალი მაჩვენებელი გვაქვს 60 წლის ზემოთ ასაკის ადამიანებში ვაქცინაციის და ეს რასაკვირველია ინარჩუნებს იმას, რომ ეს ადამიანები ისევ მაღალი რისკის ქვეშ არიან. ბავშვთა ასაკს ამ ეტაპზე ვერ ვცრით და შესაბამისად ისევ ისინი რისკ ჯგუფში ჩნდებიან. ადამიანები, რომლებიც არ არიან ვაქცინირებული, წარმოადგენენ რისკ ჯგუფს, იმიტომ რომ ისევ ამ შემთხვევაშიც ვაქცინა გვიცავს. გასაგებია. აი იმ შემთხვევაში მაგალითად რამდენად დაცულია ომიკრონისგან ის ადამიანი, რომელმაც უკვე გადაიტანა კოვიდ ინფექცია. ან განეორების შემთხვევები უკვე ძალიან ხშირია საქართველოში და რამდენად დაცული არის მაგალითად ომიკრონის შტამისგან? საქართველოში ამ ეტაპზე დღევანდელი მდგომარეობით ომიკრონი ჯერ არ დაფიქსირებულა, თუმცა უკვე ველით ახლო მომავალში აუცილებლად გაჩნდება, ახლა ვერ ავირიდებთ, ასე ვთქვათ. რამდენად დაცული ადამიანი, რომელმაც გადაიტანა ინფექცია? სამწუხაროდ, დღევანდელი მონაცემებით ძალიან ხშირია რეინფიცირების შემთხვევები ომიკრონით ინფიცირების შემთხვევები ადამიანებში, რომლებმაც გადაიტანეს მანამდე სხვა შტამით გამოწვეული ინფექცია. ამიტომ სამწუხაროდ ბუნებრივი იმუნიტეტი ვერ იცავს ომიკრონის და ინფიცირებისგან. გასაგებია. იმ შემთხვევაში, ვინც არის ვაქცინირებული, რამდენად იცავს ამ შემთხვევაში ომიკრონისგან ან ვაქცინა? დღევანდელ დღეს არსებული ვაქცინებით ხო, უკვე ჩვენ გადავედით მე გამაძლიერებელ, ანუ იგივე ბუსტერ დოზებზე. რაღაც პერიოდის შემდეგ ვიცით, რომ არსებული იმუნური პასუხის შემცირება, განლევა ხდება და ამისთვის საჭირო არის გამაძლიერებელი, ანუ ბუსტერ დოზის დამატება გარკვეული პერიოდის შემდეგ. ზუსტად ამ ეტაპზე ვართ ახლა ჩვენ, ადამიანები, რომლებმაც უკვე გავიკეთეთ ორჯერადი ვაქცინაცია, უკვე მესამე ეტაპი გვიწევს და დღევანდელი მონაცემებით ფაიზერის ბუსტერ დოზა, ანუ ფაიზერის სამი დოზა არის 75% ეფექტური ომიკრონის წინააღმდეგ. ორი ასტრაზენეკა პლუს ფაიზერის ბუსტერ დოზა 71% ეფექტური. სამწუხაროდ ჩინურ ვაქცინებზე ეს მონაცემები არ გვაქვს, თუმცა გამოცდილებით და სამედიცინო ლოგიკით მივდივართ იქამდე, რომ ეფექტურობა ამ შემთხვევაშიც იქნება. ასე რომ გავაკეთოთ მესამე დოზები, ვინც აცრილი არ არის. აქამდე არ აცრილა, უმჯობესია, რაც შეიძლება მალე და დროულად მოაგვაროს ეს საკითხი, იყოს დაცული. დაცული იქნება მეტნაკლებად რასაკვირველია ინფიცირებისაგან, დაცული იქნება ჰოსპიტალიზაციისაგან და დაცული იქნება სიკვდილისაგან. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის და ჩვენ ვიცით
თუნდაც ჩვენი მონაცემებით, რომ 98% აუცრელი ადამიანები ხვდებიან ჰოსპიტალში და ასეთივე მაჩვენებელი არის 99%-ამდე მაჩვენებელი არის გარდაცვალების ჰოსპიტალში მოხვედრილი აუცრელი ადამიანების ისევ. ანუ აცრელი ვაქცინირებული ადამიანი დაცული არის მძიმე შედეგებისგან ინფექციის შემთხვევაში. გასაგებია. ეთერის ბოლოს მინდა გკითხოთ საკმაოდ საინტერესო რჩევები მოგვეცით ომიკრონის შესახებ. ზოგადად კიდევ რა რეკომენდაციებს და რჩევებს მისცემთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ამ ვირუსის გარშემო, როგორ დაუცვა თავი ავირიდოთ და ასე შემდეგ და თუნდაც კვლევების თვალსაზრისით თუ არის რაიმე მოსაზრებული, რა შეიძლება შემდგომ გადავიტანოთ, თუ თქვა ეს ვირუსი შეხვდება. და ამით შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი კვლევების და მკურნალობის კუთხით განსხვავებული და განსაკუთრებული არაფერი ამ ეტაპზე არ გვაქვს ომიკრონთან დაკავშირებით, იგივე ყველაფერი. რაც შეეხება რეკომენდაციებს ვაქცინაციაზე, უკვე ვთქვი, ვაქცინაცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი ინფექციისგან თავის დასაცავად. ამ შემთხვევაში კოვიდ ინფექციისგან, ეს იქნება დელტა შტამი თუ ომიკრონი, არ აქვს არსებითი მნიშვნელობა, მაინც ვაქცინაცია გვჭირდება. და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის რეკომენდაციები, რომელსაც ამ ინფექციის გაჩენის პირველი ვეტყიდან გავცემდით. ეს არის პირბადის ტარება, რომელიც სამწუხაროდ ძალიან დაბალი მაჩვენებელი გვაქვს პირბადის ტარების და რაღაცნაირად უნდა გავიაზროთ, რომ ასე სწრაფად ადვილად გავრცელებად ინფექციის პირობებში ეს არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი. ვატაროთ პირბადე, მოვერიდოთ დიდ შეკრებებს და ეხა მითუმეტეს ახალი წლის დღესასწაულები მოდის, ძალიან გააქტიურდება ეს პროცესები და უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად. დავიცვათ ეს წესები, ავიცრათ და ყველაფერი იქნება კარგად. მადლობა. კიდევ ერთხელ მადლობა დიდი ასეთი რჩევებისთვის, რეკომენდაციებისთვის ჩვენი მსმენელისთვის. დაგემშვიდობები და ჩვენ მსმენელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით დღევანდელ გადაცემაში ახალი შტამის კორონავირუსის, ახალი შტამის ომიკრონის შესახებ, თუ როგორით განსხვავდება ის უკვე აქამდე არსებული შტამებისგან, რა სიმპტომები ახასიათებს, როგორ მიმდინარეობს, როგორ უნდა დავიცვათ თავი. ამ კითხვებს კი ჩვენს ეთერში პასუხობდა ალერგოლოგი, იმუნოლოგი, მედიცინის დოქტორი ქეთევან ომიაძე. მადლობა კიდევ ერთხელ ხალბატონ ქეთევან. დაგემშვიდობებით. ნახვამდის ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს ახალი თემით დაგიბრუნდებით დროს.